მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე, უბრალოდ ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო, აი ეს ბრძენი ტარო ეზოთერული ინფორმაციით. ნახოთ, თქვენთვის მინდა გავშალო ესეთ თემაზე. გახვიდეთ თუ დარჩეთ. გამოუვალი მდგომარეობა, როცა ვერ გარკვეულხართ, როგორ მოიქცეთ. სიტუაცია ეხება ორ ადამიანს. და რო გაიშლება სქემის მიხედვით. და დავსვავ შემდეგ შეკითხვებს. პირველი, თქვენ ორნი როგორ ხედავს? როგორ ხედავთ თქვენ ორს? ტარო, ოშო ძენ ტარო, ნახოთ. ესე იგი, ვსაუბრობ ასეთ თემაზე. კიდევ ვიმეორებ. გახვიდეთ თუ დარჩეთ ამ სიტუაციიდან. გამოუვალი მდგომარეობა. როცა ვერ გადაგიწყვეტიათ, როგორ მოიქცეთ. ნახოთ, რას გირჩევთ ოშო ძენ ტარო. პირველი. თქვენ ორნი, როგორ ხედავთ აბა, ნახოთ თქვენ ორს. ოშო ძენ ტარო. მეორე, რა იზიდავს თქვენში? რა იზიდავს თქვენში? მისი ინტერესი, მისი გრძნობები, აბა ნახოთ. როგორ ხედავს მის ინტერესს, მის გრძნობებს, რაც იზიდავს თქვენში? რა გიზიდავთ თქვენ მასში? თქვენი გრძნობები, თქვენი ინტერესი, ნახოთ. მესამე. მეოთხე. რა ურთიერთობა ეს? როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას საერთოდ ზოგადად? როგორ ხედავს? რა ურთიერთობა ჩამოყალიბდა ეს? მესამე, მეოთხე, მეხუთე. მეხუთე, ურთიერთობის გაგრძელება. სადამდე მიგიყვანთ ეს ურთიერთობა? როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივას? სადამდე მიგიყვანთ ეს ურთიერთობა? და ბოლო, მეშვიდე არკანი, მართლაც ბოლო. ბოლო, როგორ ხედავს ბოლოს? თქვენი ურთიერთობის ბოლოს, აი ოშო ძენ ტარო, ნახოთ. და მოვიშველებ აი ამ დასტასაც. პირველი. თქვენ ორნი, როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო თქვენ ორს? აი აქ ჩანს ესეთი არკანი, ორნი, რომლებიც ხართ რაღაცნაირ ბორკილებ დადებული, იცით? ხართ ერთად, მაგრამ თან თავისუფლადაც არ ხართ. რაღაც შებოჭილობა გაქვთ, იცით? რომ ასე არ მოიქცეთ, ისე არ მოიქცეთ, ვინმე რამე არ თქვას. თითქოს მორალურობა, მორალურობა იწევს რაღაცა წინა პლანზე, თითქოს რომელიღაცის მხრიდან. აქ ესეთი სიტუაცია, რომ თან აკეთებთ, თან ხართ ერთად, მაგრამ თან რაღაცას ნანობთ, თან რაღაც ანგარიშს უწევთ სხვებს. მოკლედ, მორალურობა. მორალია წინა პლანზე წამოწეული. რა სიტყვის საზოგადოება? რა სიტყვის? აი ეს არის. რა სიტყვის? და გადის დრო ასეთნაირად. უარს ამბობთ ბედნიერებაზე, მხოლოდ იმის გამო, რომ ვიღაცამ რაღაცა არ თქვას. რა სიტყვის საზოგადოება? თქვენ რომ რამე დაგემართოთ, ან თქვენ რომ გზა, აი გაგემრუდოთ ცხოვრებაში გზა, იცით რა საზოგადოებას იმდენად არაინტერესებს ეს? იმდენად არაინტერესებს ეს, რომ აი მერე დაინახავთ, რომ თქვენ ოდესღაც რომ საზოგადოებას უგდებდით ყურს, როცა თქვათ დაგჭირდათ მათი დახმარება, უკვე აღარ მოგაქციათ ყურადღება ამ საზოგადოებამ, ეგრეთ წოდებულმა საზოგადოებამ. იმიტომ რომ ყველას აქვს თავისი პრობლემა. სულ ყოველად უგდებთ ყურს საზოგადოების აზრს, მინდა გითხრათ. რაზიზავს როგორ? რა იზიდავს თქვენში მისი ინტერესი? რა იზიდავს თქვენში მისი ინტერესი, ვთქვათ აბა? რა იზიდავს ჩემო კარგო? აქ ამოვიდა აი ესეთი რაღაც, ნახეთ. ქაოსია მის ტვინში. არეულ და არეულობა, ქაოსი, რა უნდა თვითონ არიცის? აი ახლა საჯაროდ როგორ ვთქვა ეს სიტყვა, მაგრამ შინაურ წრეში რომ ყოფილიყავი, ვიტყოდი, რაც სჭირს ამ ადამიანს. მესამე.
რაგი ზიდავთ მასში? Ара, ай амасан дагос миси грзнобები, ხო? Ра იზიდავს თქვენში? Миси грзнобები ვნახოთ, აბა, миси грзнобები თქვენს მიმართ, რა იზიდავს? Ра იზიდავს ილუზიებში იმყოფება ეს ადამიანი. Ილუზიებში ნახეთ, ეს რა დარჩენია რომ ილუზიებში იყოს? Оцнебებში. Იყოს оцнебებში. Ნახოთ პერსპექტივა მოცნებების ასრულების პერსპექტივა. Молодინის რეჟიმი. Мас შეუძლია მხოლოდ დადგმეს აი ამ ილუზიებით, ამ ოცნებებით და იყოს როგორც დამგვირვებელი. Რა იქნება, როგორ იქნება? Миси ინტერესი თქვენ წარმოიდგინეთ, უფრო არის ფინანსური ინტერესი და არის ძალიან მომჭირნე. ხელდან არ უშვებს, აი რაღაც მონეტებს ხედავთ, როგორ არის დამჯდარი, რომ ფეხებიც კი უწვია მონეტებს, რომ არავინ არ წაართვას არაფერი. Ну რაღაც აი ესეთნაირად. ჩემია, ჩემია, რაღაც აი ესე. აი ეს პოზიცია უჭირავს, რომ არავინ არ წაართვას. Რა გიზიდავთ მასში? თქვენი გზნობები, თქვენი ინტერესი, მესამე. Რა გიზიდავთ მასში? თქვენ ეს ხართ? Როგორ ფიქრობთ? გულის წვეტა. რაღაცნაირად გულზე შემოწოლილი გაქვთ ცევდა, დარდი. ფიქრობთ წარსულზე, აწმყოზე და მომავალზე, მომავალზე ვეღარ ფიქრობთ უკვე, იმიტომ რომ წარსული და აწმყო იმდენად უიღბლო იყო, იმდენად უსიხარულო იყო და იმდენად არაფრის მომტანი არ იყო, რომ მომავლის იმედიც არ გაქვთ უკვე ამ ფონზე. მაგრამ მინდა გირჩიოთ, რომ თქვენ უნდა გამოხვიდეთ ამ წარსულიდან და აწმყოდან და თქვენ თვითონვე ეცადეთ, რომ თქვენი მომავალი შექმნათ და უფრო რიტონ ბედნიერი მომავალი რომ დასახოთ, დაისახოთ ბედნიერი მომავალი. თქვენ ალბათ გეცოდინებათ ეს. აი ასეთ ნაცრისფერებში ნუღურეთ ცხოვრებას. თუ ასე შეხედავთ ცხოვრებას, ასევე იქნება თქვენი მომავალი. გაიცინეთ, გაიღიმეთ, პოზიტივით შეხვდით ხვალინდელ დღეს. ხვალინდელ დღეს არის თქვენი ხვალინდელი მომავლის ცხოვრება. იქნებ სწორედ ხვალიწყებოდეს თქვენი მომდევნო დღეები და ის მომავალი ბედნიერება რაც მოდის თქვენთან. სწორედ თქვენი ნაბიჯებით, თქვენი ნაბიჯებით ხდება ცხოვრების აგება. როგორც აგურ ვაგებთ სახს, ხო? აი ისე ვაგებთ ჩვენ ცხოვრებას ჩვენი ნაბიჯებით. გააჩნია როგორ ნაბიჯებს გადავდგავთ. თუ სწორ ნაბიჯებს გადავდგავთ, ასეთივე სწორი იქნება და მისაღები ჩვენი ცხოვრება, ჩვენი მომავალი. თუ გზიდან აცდებით, გაგიჭირდებათ ოკრო-ბოკრო გზებით სიარული. ისე როგორც აი მატარებელმა რო გადაუხვიოს რელსებიდან, როგორ ივლის წარმოიდგინეთ და ბოლოს გადატრიალდება, ხო? ამიტომ თქვენი სწორი გზა უნდა მოძებნოთ და უნდა იაროთ აი გზით. როგორნა მიხვდეთ, რომ არასწორი გზით მიდიხართ? რაც უფრო მეტი ღელვა გაქვთ, რაც უფრო მეტი სანერვიულო ხვდებათ, ის არის არასწორი გზა. ის არის არასწორად შერჩეული თქვენს მიერ გზა. ამიტომ შეცვალეთ კურსი. ბედის წერა, რასაც ჩვენ ვეძახით ბედის ხაზს, გვთავაზობს უამრავ ვარიანტს. რომელ ვარიანტსაც აირჩევთ, იმას ვეძახით, აი ბედის წერა, ბედია. სწორედაც ჩვენ ვირჩევთ ჩვენს ბედს. ჩვენს ხელშია ჩვენი ბედი. ეს ვარიანტები ჩვენს ხელშია, რომელსაც ავირჩევთ, აი ეს ვარიანტი იქნება. იმ გზით მოგვიწევს მე სიარული, იმ გზით ვივლით. ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები. აი ასე ვთქვათ, როგორც დიდმა ჩარლი ჩაპლინმა აი ესე ვთქვათ, გვიანდერცა და გვითხრა. ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები. ჩვენ თვითონ ვქმნით ჩვენს ხვალინდელ დღეს. ჩვენზეა დამოკიდებული ეს განწყობა. დილით რომ ადგებით სარკესთან მიხვალთ, გაიღიმეთ და სამყაროს უთხარით: დიდი მადლობა სამყარო დღევანდელი დღისთვის. დღევანდელი დღე იქნება ჩემთვის ბედნიერების მომტანი, წარმატების მომტანი. და საკუთარ თავს უსურვეთ ყველაფერი კარგი. და ნახავთ მე როგორ შეიცვლება რადიკალურად თქვენი ცხოვრება. შემდეგ მეოთხე. რა ურთიერთობა ეს? რა ურთიერთობა ეს?
როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას? ეს ურთიერთობა არის მომენტიდან მომენტამდე, არის აი ესეთი ორი ადამიანის ურთიერთობა. შეიძლება ითქვას ბეწვის ხეთზე გადიხართ. მაგრამ სამყაროს იმდენად უყვარხართ, რომ აი ესე გადაყავხართ. აი ესე გადაყავხართ ფრთხილად, რომ სადღაც არ ჩავარდეთ. ეს არის ჩვეულებრივი განსაცდელი სამყაროს მიერ რაღაცა გამოცდა, რომელიც უნდა მიიღოთ, როგორც გაკვეთილი, სამყაროს მიერ გაკვეთილი, და უნდა დაფიქრდეთ ბოლოს და ბოლოს რა ხდება, სად უშვებთ შეცდომას, რა სისუსტეები გაქვთ. აი სისუსტეები რო გმართავთ თქვენ, ხო, და გონებას გართმევთ, საღი აზროვნების უნარს გართმევთ, რა არის ეს სისუსტე? თქვენ თუ არ აღმოაჩინეთ ეს თქვენი სისუსტეები, აბა ვინ უნდა გააკეთოს ეს თქვენს გარდა? თქვენს მაგივრად ვინ გააკეთებს ამას? თქვენ თვითონვე უნდა გააკეთოთ, უნდა შეიცნოთ საკუთარი თავი თქვენ თვითონ და გამოასწოროთ ეს სისუსტეები. როგორ გითხრათ, როგორ აგიხსნათ ახლა? აი ადამიანის ბიოველი, ხო, არის როგორც კოსმონავტის სკაფანდრი, აი ესე ირგვლივ გვარტყია აი ეს ბიოველი, აურა, რასაც ვეძახით. ეს აურა, ვისაც აი ესეთი ნებისყოფა აქვს, ცოტა შესუსტებული, ადგილ აურა არის გათხელებული. აი ამ თხელ ადგილებში ძალიან ადვილად აღწევს გარედან ნეგატიური ენერგიები, ჩვენში შემოდის და გვიბინძურებს გონებას. ეს მოქმედებს მერე ჩვენს წარმატებაზე, ჩვენს ცხოვრებაზე, ჩვენს ფინანსურ შემოსავალზე, ჩვენს პირად ბედნიერებაზე, ყველაფერზე მოქმედებს ეს. ამიტომ ეცადეთ, რომ ჯანსაღი აზრები გქონდეთ, ჯანსაღი ფიქრები გქონდეთ. ხო, კიდევ ამასთან დაკავშირებით არ შეიძლება, ხო, და მოკლედ ეთამაშებით ცხოვრებას, ეთამაშებით, მაგრამ ალბათ ეს თამაში გაგრძელდება მანამ, სანამ ძალიან მტკივნეულად არ მიხვდებით რაღაცას, იცით? მტკივნეულად. და აი შეგაჯანჯღარებთ, იცით, რომ აი ესე კი არა, ესე უნდა მოიქცე ადამიანო შენ. და ეს იქნება ერთგვარი ცხოვრებისეული, ასე ვთქვათ, ვაქცინა. აიცრებით აი ამაზე, აი ამ ტკივილზე და მეორე თქვენ ამას, ასეთ შეცდომას აღარ დაუშვებთ. მეხუთე, ურთიერთობის გაგრძელება. სადამდე მიგიყვანთ ეს ურთიერთობა? ნახოთ. სადამდე მიგიყვანთ ეს ურთიერთობა? ნუ არის აი ესეთი სიტუაცია. თითქოს რაღაც აი ციხეში გონიათ საკუთარი თავი, ვერ თავისუფლდებით, იცით? გინდათ განთავისუფლდეთ ამ გზნობებისგან. გინდათ აი გააღწიოთ, განგრიოთ ეს ჭიშკარი, მაგრამ ვერ ახერხებთ, იმიტომ რომ პატარა ხართ. თქვენ გჭირდებათ გაზრდა. ხო ხვდებით, მე ფიზიკურ ზრდაზე არ მამობ, მე ვამბობ სულიერი ზრდა მენტალურად უნდა გაიზარდოთ და აი მერე გააღწევთ. მენტალურად როდის ვიზრდებით? როცა განსაცდელი შეკვა ჯანჯღარებს, აი მაშინ ვიზრდებით მენტალურად. თითოეული განსაცდელი არის გაკვეთილი სულიერი წრთობის, სიბრძნის. ბოლოს მეშვიდე ბოლო, აი ეს არის ბოლო. ნახოთ, ახალი ხედვა, ურთიერთობა, რომელიც დაგანახებთ სამყაროს ძალიან ისეც, როგორიც არის, და არა ისეც, როგორსაც თქვენ ახლა ხედავთ. სამყარო, ნახეთ, კარგად დააკვირდით. აი აქ დაცემული ადამიანი, ეს ხართ თქვენ, რომელიც დგება ფეხზე, დგება და წამოიმართება და სამყაროში აი მაღლა ადის, გესმით? რაღაცა ვითარდება მისი სული, ფრთებსაც კი ისხავს, ხო, გესმით? ფრთებს. ანუ თქვენ იმსახურებთ იმას, რომ დადგეთ ფეხზე და ეს აუცილებლად მოხდება. თქვენი ფეხზე დადგომა,
აუცილებლად დაინახავთ რაღაც თქვენ ცხოვრებას სხვანაირად, ახლებურად, არა მარტო თქვენ ცხოვრებას, საერთოდ სამყაროს და ბევრ ამაზე აგეხილებათ თვალი. რაც ადრე გაგიკეთებიათ, ის ყველაფერი თქვენთვის იქნება ძალიან ძალიან მიუღებელი, რაღაც ბევრ გადაფასებებს მოახდენთ ცხოვრებაში, იცით? რაც იყო მიუღებელი, ყველაფერს გაუშვებთ წარსულში. შეიძლება საკუთარი თავი გაგიცხოთ კიდევაც, მაგრამ რა არის, იცით, როგორ მიუდეგით, იცით, საკუთარ თავს? ჯერ ერთი ხო უნდა შეიყვაროთ საკუთარი თავი. უნდა შეიყვაროთ, პირველ რიგში საკუთარი თავი უნდა გიყვარდეთ და უნდა აპატიოთ თითოეული ჩადენილი აი ესეთი მცდარი ნაბიჯი. და უნდა უთხრათ საკუთარ თავს: მე მიყვარხარ შენ, მე მიყვარს ჩემი თავი და ვპატიო ყველაფერს. მიპატიებია ჩემი თავისთვის ყველაფერი. და განაგრძეთ გზა ახალი, როგორ გითხრათ, ახალი აზრებით, ახალი სუფთა აზრებით, გესმით, გამოცდილებით, სიბრძნით, მიღებული გაკვეთილებით, ჭკვიანური ნაბიჯებით განაგრძეთ ცხოვრება. აი ეს არგანი არის ამისი ნიშანი, რომ ეს მოხდება. მე-12 არგანი, ახალი ხედვა. თქვენ ფაქტიურად უკვე ხართ ამ გზაზე, უკვე ფეხზე დგებით, ნახეთ, უკვე ფეხზე დგებით და სადაც არის გაიმართებით წელში და ალბათ სავარაუდოდ სამყაროსაც ეტყვით მადლობას, რომ თქვენ განთავისუფლდებით. ეს იქნება განთავისუფლება. ეს იქნება განთავისუფლება. თქვენ გაიზრდებით სულიერად, მენტალურად და თქვენ განთავისუფლდებით. აგრეთვე სად იყო ის, აი კიდევ ესეც, თქვენი წარსულიდან გამოსვლა, ვნახოთ როგორ ხედავს ტარო თქვენი წარსულიდან გამოსვლას, ამ ლაბირინთებიდან გამოსვლას, როგორ ხედავს, გაურკვეველი ლაბირინთიდან გამოსვლას. კი ბატონო, აქ ჩანს თქვენი კმაყოფილება. მაგრამ თქვენ გამოდიხართ იმ დროს, როცა ჯერ კიდევ არ ხართ ისე გაზრდილი მენტალურად. აი, როცა გამოხვალთ, მერე დაიწყება ეს თქვენი მენტალური ზრდა. და აქ ჩანს ეს სულიერი ზრდა. ბევრ ამაზე დაფიქრდებით, ბევრ ამაზე გადაფასებებს მოახდენთ. არ არის გამორიცხული, რომ თქვენი მენტალური ზრდა და ამას მოყვეს დაოჯახება უახლოვეს პერიოდში. მოდით ნახოთ, ეს უახლოვესი პერიოდია თუ შორი პერიოდი. ამ შემთხვევაში უნდა შევეკითხო აი ამ წრიულ ტაროს. ნახოთ, რამდენად ახლოს არის აი ეს ბედნიერება თქვენს ცხოვრებაში. რამდენად ახლოს არის. თუნდაც იქნება საჭიროა, რომ ადამიანი თქვენ იყოთ აი ასე ამ მდგომარეობაში კიდევ რამდენიმე ხანი. იმიტომ რომ იმდენად კარგად იგრძნობთ თავს, აი ამას როცა შეიცნობთ, აი ამას როცა შეიგრძნობთ თავისუფლება, სულიერი თავისუფლება, გესმით? აი ამ შეგრძნებებში ყოფნა იქნება ძალიან კარგი თქვენთვის, ძალიან სასიამოვნო და სასურველი. ნახოთ, აბა, აი ეს თქვენი დაოჯახება ადრე თუ გვიან როდის მოხდება, აბა ნახოთ სად არის ეს მოვლენა გაჩერებული. თქვენი გაურკვეველი მდგომარეობა ერთგვარი სტაგნაცია, რომელიც წარსულში გადადის ნელ-ნელა, აი ნახეთ, სტაგნაცია, უძრაობა ფაქტიურად თქვენ ცხოვრებაში, თქვენ ურთიერთობაში ეს არის უძრაობა, გადადის წარსულში. ნახოთ რა მოდის მომავლიდან. მომავლიდან კიდევ გაგვირდებათ ადამიანი, სავარაუდოდ ისევ ის ადამიანი ამოვიდა, რომელიც აი აქ ამოვიდა, აი გაგვირდებათ, თქო გითხარით, ისევ ის ადამიანი ამოდის, რომელიც გაგვირდებათ
Daba shemdeg vnakhot. Samartlianobis arkani amodis. Samartlianobis es aris gamoçveva tkveni da karti geugnebat რომ დაფიქრდეთ, უკვე დრო არის, რაღაცა ცვლილებების პერიოდია შენ ცხოვრებაში, გეუბნებად კარტი. აი ნახეთ. სამართლიანობის არკანი. გეუბნებად, უნდა დაფიქრდე, ბოლოს რაღაცა უნდა შეცვალო. დაბა ვნახოთ რა არის დაფარული აქ. აი ნახეთ. მორჩა. უკვე გასაგებია რაც არის. ეს არის თქვენი ტრიუმფალური გამარჯვება საკუთარ თავზე. ტრიუმფალური გამარჯვება. Საკუთარ თავზე. Ეს მოხდება ისე უბრალოდ, ისე ბუნებრივად. აი ეს ყველაფერი, საკუთარ თავში ჩაღრმავება, აი ეს გადაფასებები, თვითონ სიტუაცია გიკარნახეთ, თვითონ სიტუაცია გიბიჭებთ, რომ აი ასე იყოთ. სიტუაცია. აი ნახეთ. აი ეს. აი ეს გაურკვევლობა. Და მორალურობა რაღაცა ის ფსევდო მორალურობა რომ ვიღაცამ რაღაცა არ თქვას, რაღაცა ისეთი. აი ესეც არის ძალიან დამღლელი წარსულიდან გამოსვლა ჩანს და წარსულში აი ჩაღმავება, აი ძალიან სერფერებში რო უყურებს ადამიანი. შემდეგ ესეც რომ გენატრებად განთავისუფლება და მიჯაჭვულობა გაქვთ რაღაც აი ამ ურთიერთობაზე და გენატრებად თავისუფლება. Უკვე დაჟანგდა ეს, დახავსდა ეს ურთიერთობა ხალხო, დახავსდა. რაღაც ახალი უნდა მოხდეს, ხო ხვდებით არა? Ანუ ჩვენ ვსაუბრობთ რა თემაზე? გახვიდეთ თუ დარჩეთ არსებული სიტუაციიდან. გამოუვალი მდგომარეობა, როცა რაღაცა უნდა მოხდეს, როცა ვერ გარკვეულხართ როგორ მოიქცეთ, ხო? როცა ვერ გარკვეულხართ. Თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება, რომელიც ამოვიდა აქ მერამდენი იყო მეორე, რა იზიდავს თქვენში მისი გრძნობები? მისი ინტერესი ძალიან დაბნეული ადამიანი. დაბნეული, გზაარეული და ჭკუა, ჭკუა დაკარგული, გონებაარეული, აზრებდა, აზრებარეული, თვითონ არ იცის რა უნდა. თვითონ არ იცის. გესმით? შეხედეთ, შემზარავია პირდაპირ ასეთი ადამიანი, რომელიც არის დაბნეული, იცი, დაკარგულია. დაკარგული ამ სამყაროში დაკარგული ადამიანია. პირდაპირ შეგეშინდებათ რომ შეხედავთ 1000 ნაგვით აქვს ნეგატიური აზრებით აქვს დაკავებული გონება და კიდევ რა უნდა ვთქვათ ხო და აი ეს იყო დამაგვირგვინებელი აი ეს თქვენი გამარჯვება და ტრიუმფალური სვლა სად იყო ტრიუმფალური სვლა მე ტრიუმფალური სვლა როგორ ჩავაბრუნე უკან? აი ტრიუმფალური სვლა. აი ეს ორი არკანი თითქმის არის ტოლფასი ერთმანეთის. თქვენი გამარჯვება ჩანს აი აქაც სამყაროსთან ახლოს დადგომა და მიახლოვება, როგორც აი გამარჯვებული ფეხზე რო დადგება ადამიანი, აი დაცემული ადამიანი, რომელიც ამოდგება ფეხზე. და მისი გონება რო გაუნათდება, აი რაღაცა ისეთი. აი თქვენ თვითონ ნახეთ, შეხედეთ, ხო ხვდებით, თითქოს ფრთები აქვს შესხმული. თავისუფლებას მოწყურებული ადამიანი. იხსნება რაღაც აი ახალი სიზარღვები, თითქოს ახალი სისხლი იბადება, რაღაც ახალი დაბადება. ახალი დაბადება და ქვია კიდევაც ამარკანს ახალი ხედვა. შეიძლება ითქვას, რომ ახლად დაიბადებით და შეიძლება თქვენ ჩათვალოთ კიდევაც ისე, რომ თითქოს ჭაობიდან ამოხვედით, აი რაღაც თავის დაღწევა რაღაციდან, რაღაც არასასურველიდან. ეს თქვენი ტრიუმფალური სვლა. უკან ბევრი-ბევრი ადამიანები ჩანან. ზოგი მოშურნე, ზოგი ჭორაობს, ზოგი რას ამბობს, ზოგი რას ამბობს. არიან აგრეთვე თქვენს გვერდით მდგომებიც, რომლებსაც გული შესტკივათ თქვენზე. აგრეთვე მოშურნე ადამიანები და ჭორიკან ადამიანები. აქ ჩანს კიდევ ზურგით შექცეული კიდევ ვიღაც, მოკლედ ადამიანების ბრბო. თქვენ არ მიაქციოთ ყურადღება ამათ. თქვენ გელოდებათ ტრიუმფალური გამარჯვება საკუთარ თავზე და ეს არის მეტი არაფერი. ეს არის მთავარი თქვენთვის. ხო, მოკლედ აი ასეთი ინფორმაცია მოვიდა თქვენთვის, ჩემო კარგებო.
და ჩვენ ვისაუბრეთ ასე თემაზე. გახვიდეთ თუ დარჩეთ არსებული სიტუაციიდან. გამოუვალი მდგომარეობა, როცა ვერ გარკვეულ ხართ, როგორ მოიქცეთ. და გაიშალა ოშო ძენ ტარო და კლასიკური ტარო თქვენთვის. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება და ლაიქეთ ვიდეო ქვემოთ. და ლაიქეთ, მოიწონეთ თითოეული თქვენი მოწონება აუცილებელია ტაროსთვის, თქვენთვის, აი ამ ჩვენიერი ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. ჩემთვისაც რა თქმა უნდა, როგორც სამოტივაციოდ, რომ გქონდეს ხალისი ყოველ დღე თქვენთვის გავშალო, სრულიად უსასყიდლოდ, აი ასე ონლაინში, აი ასე საჯაროდ, ტარო, ხან ოშოძენ ტარო, ხან წრიული ტარო. და ასეთნაირად ვცდილობ თქვენს დახმარებას. ეხლა ეს ინფორმაცია ვიღაცაზე რეზონირდებოდა, ვიღაცაზე არა. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა და ბედნიერება. სანამ დავასრულებდეთ, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ და მემესიჯეთ, დაუდგათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული ნებისმიერ სიტუაციაში, როგორ მოიქცეთ. თუმცა ამ ყველაფერზე ჩვენში არის უკვე პასუხები, მაგრამ უბრალოდ ტარო გვეხმარება, რაღაცნაირად ამ ქვეცნობიერ ჩავწვდეთ და გავიგოთ, ამოვიცნოთ აი ეს პასუხები. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. თქვენი მყოფებოდით ტაროს არხზე. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი ვიდეოები და რომ არ იყოთ სტუმრის სტატუსით შემოსული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგატყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. ბედნიერ მომავალს გისურვებთ. მომავალ შეხვედრამდე.